ის სხვა სიახლეები მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონპროექტი დღეს ჯანდაცვის კომიტეტის ხომაზე პირველი მოსმენით გავიდა. მთავრობა ცდილობს მთაში მოსახლეობა დაამაგროს. წესდება სხვადასხვა სახის შეღავათი, კანონპროექტი საპენსიო დანამატებსაც გულისხმობს, წახალისდებიან პედაგოგები და ექიმები. ელექტროენერგიის გადასახადის ნაწილს სახელმწიფო დაფარავს, შეღავათები ასევე სამშობიარო ხარჯების კუთხითაც, ინიციატივა მეწარმეობის ხელშეწყობასაც ითვალისწინებს. ბიზნესი 10 წლით მოგების გადასახადისგან გათავისუფლდება. ამ რეგიონების განვითარება არის უაღრესად მნიშვნელოვანი საკითხი, არა მხოლოდ იმ თვალსაზრისით, რომ გაუმჯობესდეს იქ მყოფი ადამიანების ყოფა, არამედ იმიტომ, რომ ეს არის ჩვენი სასაზღვრო რეგიონები, ეს არის ჩვენი ქვეყნი, ჩვენი საზღვრების დამცავი ტერიტორიები, ეს არის ჩვენი კულტურა, ეს არის ჩვენი ისტორია. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ უნდა შევქმნათ ჩვენს ქვეყანაში ადამიანებისათვის თანასწორი პირობები განვითარებისათვის. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ დავუშვათ სოფლები ერთმანეთს არ უნდა გადავკიდოთ სიმაღლის მიხედვით. დღესდღეობით შეიძლება ერთი სოფელი ცოტა დაბლა იყოს, მეორე მხარე დაბლა, ამიტომ მას არ მოუწევს. ამიტომ ეს კანონში ყველანაირად უნდა დაფიქსირდეს, სოფელში ერთმანეთს ძმები, ბიძაშვილები, მეზობლები არ გადავკიდოთ. სიმაღლის გარდა იქ არის მთავრობას ეცნობა შესაძლებლობა, რომ ზოგიერთ ადგილას გაცილებით უფრო ნაკლებ სიმაღლის თქვა 800 მეტრიდანაც გააორთელოს ეს ამ კანონის მოქმედება. პირდაპირ არის ჩაწერილი გამონაკლისები, სადაც მე უფრო 800 მეტრზე უფრო დაბლა არსებული დასახლებები შეიძლება მოხდეს. სოფლების მესამედზე თავრობას ექნება შესაძლებლობა, რომ ეს კანონი გააორთელოს აჭარაში არსებული სოფლების, ძალიან სოფლების, იგი ცირო ბარის სოფლებიც არის.